Borjomis საკრებულოს თავმჯდომარის მანქანის დაწვის გამო დაკითხულ ერთ-ერთ პირს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდა. Მას ბრალად პოლიციელზე თავდასხმა ედება. Როგორც დაკავებულის ადვოკატი განმარტავს აყენებული ბრალის მიხედვით ავტომანქანის დაწვის საქმეზე, სამართალდამცველებმა ჯერ მისი დაწვის ქვეშ მყოფი დაკითხეს, შემდეგ კი აღნიშნული პირის მეუღლე. Სწორედ ამ ფაქტმა გამოიწვია დაკავებულის პროტესტი და მან რამდენიმე პოლიციელს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. Ახალციხის რაიონული სასამართლოში გამართულ პროცესზე ადვოკატმა გიორგი ჩიტაძემ აღკვეთის ღონისძიებად გირაოს სახით 3000 ლარის შეფარდება მოითხოვა, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. Ბრალი გამოიხატება სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პირველ მუხლი, ეს არის 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. მის დაკავება მოხდა პოლიციის შენობაში, როგორც ბრალშია ჩამოყალიბებული, პოლიციის შენობაში შევარდნის გამო და ფიზიკური შეურაცხყოფის გამო თანამშრომლების მიმართ. ეს არის ბრალი. აღნიშნულ ბრალს ბრალდებული არ აღიარებს. აღნიშნული პირის დაკავებას აპროტესტებენ მანქანის დაწვის საქმეზე დაკითხული სხვა მოწმეები. ერთ-ერთი მათგანი ირაკლი კვირკველია ამბობს, რომ სამართალდამცველებმა ამჟამად დაკავებული პირის მიმართ ფიზიკური ზეწოლა განახორციელეს. ამას ადასტურებს სხეულზე არსებული დაზიანებები, რომელიც მას დაკითხვის შემდეგ აღენიშნებოდა. კვირკველია ასევე მიიჩნევს, რომ პოლიციის მხრიდან აღნიშნული პირის დაპატიმრებისთვის ეს მიზანმიმართული ქმედება იყო. ჯერ რატომ მოგვიყვანე საერთოდ ესეც ვერ გავარკვიეთ, გონიურული ეჭვი გვაქვს გვითხრეს, დაგკითხეს, გამოგვიშვეს. ჩვენი მეგობარი რომ გამოვიდა, იმან თქვა რომ ცემესო და დამარტყესო. შემდეგ მისი მეუღლე დაიბარეს. და მე მიმაჩნია რომ ეს არის ოჯახზე ზეწოლა, ჩემი აზრით. ეს არ შეიძლება ყველა ადამიანი პოლიციის წინააღმდეგობის გაწევის გულზე გაუშვა ციხეში. ეს არ უბრალოდ მიზეზი იმისთვის რომ ადამიანს თუ ვერაფერს ვერ უმტკიცებენ, დაუმტკიცონ ის, რაც შეუძლია თვითონ დაიყენონ ისე მილიციელები მოწმეთ და ადამიანი გააბოროტონ. ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარის მანქანის დაწვის შესახებ გამოძიება მიმდინარეობს. შემთხვევა 21 აგვისტოს დილის 4 საათზე მოხდა. თვითმხილველები ამბობენ, რომ მანქანას უკანა ბორბლებზე ბენზინი ჰქონდა მისხმული. ცეცხლის შესახებ მეზობლებმა დროულად შეიტყვეს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოხოლია. ყვავილებისთვის წყალი ედგა და იმით მოასწრეს ჩაქრობა, თორე ის თუ აფეთქდებოდა, ეს ხის სახლია და ალბათ ამასაც დაწავდა და წაგვიღებდა სუნთქვა. თან უკანა ბორბლებთან იყო ბენზინი მისხმული, რომ ბაკთან ახლოს, რომ ეს ტერორიზმია. ცეცხლი ეკიდა და ჩამოვედი, ჩავაქრეთ. ხალხმა იყვირა ცეცხლიანთია, მოეკიდა მანქანასო და გამოვარდა, ჩავაქრეთ. რო დამწარიყო და აფეთქებულიყო, ყველა დავიწყობოდი საქმეცავართ. ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარი ზაზა ჩეჩნაძის ავტომანქანის დაწვის საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლით მიმდინარეობს, რაც გაუფრთხილებლობით სხვისი ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს.